მას ასე ბრუნდებით ეთერში და ჩვენი გადაცემის პირველი თემა არის კალათბურთი, მოახლოებული ევრობასკეტი და ჩემთან სტუდიაში არიან საქართველოს ნაკრების მწვრთნელი კოტე ტუღუში და საქართველოს ნაკრების კალათბურთელი მანუჩარ მარკოიშვილი. უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მოხვედით ჩემთან სტუდიაში. რა თქმა უნდა, ლუკა ჭოჭოვაც ჩვენთან ერთად არის, ჩემი თანაწამყვანი, რომელიც ინტერნეტ სივრცეზე იქნება ორიენტირებული და საინტერესო სიახლეებს მოგოწვის. მეც მივესალმები ჩვენ სტუმრებს, მაყურებელს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ შეგიძლიათ ჩვენ სოციალურ გვერდებზე სპორტის საზოგადოებრივზე და სპორტის 360 გრადუსით კითხვები დაუსვათ ჩვენ სტუმრებს და ამოვარჩევთ ჩვენ და რა თქმა უნდა დაუსვათ ჩვენს სტუმრებს შემდეგ ყველაზე უფრო საინტერესო და მნიშვნელოვან კითხვებს. მაშინ დავიწყოთ საუბარი მანუჩარ პირველი შეკითხვა თქვენთან მექნება ყველა საინტერესებს თუ რა მდგომარეობა არის შენ ჯანმრთელობის თვალსაზრისით როგორც ვიცით ტრაუმა გაქვს რეაბილიტაციო პროცესი გადიხარ და იქნები თუ არა 100% მზად ევრობასკეტისთვის ყველას ეს საინტერესებს და პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისთვის მოგესალმებით ყველას ამ ეტაპზე უკვე ნაკრების რამოდენიმე წევრი ვარჯიშობთ ვინც თბილისში იმყოფება ვისაც სეზონი დამთავრებული აქვს და უნდა ფორმის შენარჩუნება მეც მათთან ერთად ვარჯიშობ და შედეგით უკმაყოფილო ნამდვილად არა ვარ უბრალოდ ეს ყველაფერი ეტაპობრივად ხდება და იმედი მაქვს რომ აგვისტოს ბოლოსთვის სადაც რეალურად მზად უნდა ვიყოთ ევროპის ჩემპიონატისთვის მეც მზად ვიქნები და შევავსებ გუნდს. მანამდე ამ ხანაგურ თამაშებში შეძლებ თუ არა თამაშს ეს ჯერ ცნობილი არ არის თუ უკვე შეგვიძლია თქვა რომ მიიღებ მონაწილეობა სამშობლოში. აუცილებლად ვეცდები რომ მივიღო მონაწილეობა და ანუ დავიბრუნო ის თამაშის გრძნობა რაც მოედანზე აუცილებელია და მივიღო გამოცდილება ისე ანუ მზადების გამოცდილება ევროპის ჩემპიონატისთვის. თუმცა ჯერ არ ვჩქარო ამის ადრეა რა ჯერ დრო არის კიდე. დიახ, თქვენთან გადმოვალ ზოგადად რომ ვისაუბრო როგორ აპირებს ნაკრები მომზადებას ევრობასკეტამდე 31 აგვისტოს გვაქვს პირველი თამაში ლიტვის ნაკრებთან და მანამდე რა ამხანაგურები იგეგმება რა შეკრებები იგეგმება აი ამაზე რომ ვისაუბრო. კი ბატონო, რა ვიცი კონკრეტული გეგმა არის გაწერილი ნაკრების მომზადების სამწუხაროა რა თქმა უნდა რომ ჩვენს მოთამაშეებს ტრამვები აქვთ, აწუხებთ ტრამვები, ხო მანუჩარის ტრამვა ახალი არ არის და მე იმედი მაქვს და ყველას ჩვენ ასე ვთქვათ გუნდის წევრს ასევე მთლიანად საქართველოს ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ მაქსიმალურად ნაკლები ტრამვებით შევხვდებით ევროპის ჩემპიონატს სადაც ნამდვილად მოვიბრძოლოთ კიდევ ერთხელ როგორც წინათ ევროპის ჩემპიონატზე საქართველოს ნაკრები ყოველთვის საბრძოლოდ ჩადიოდა და ჩადიოდა იმისთვის რომ რაღაცა დაემტკიცებინა მანუჩარმა როგორც ვთქვათ მისი ტრამვა უკეთესად არის მე იმედი მაქვს რომ კიდევ უკეთესი მდგომარეობა გვექნება და მანუჩარი მთელი ძალებით შეძლებს ჩვენი გუნდის დახმარებას ასევე დანარჩენი სხვა მოთამაშეებიც ვიქტორ სანიკიდეს ტრამვირებულია ესეც არის პრობლემა სამწუხაროდ დიახ ძალიან მნიშვნელოვანი მოთამაშეები ხა მანუჩარი და ვიქტორი ჩვენი ნაკრების თუ რამდენად მნიშვნელოვანები არიან მაგაზე საუბარს ნამდვილად არ დავიწყებ მე იმედს ვიტოვებ რომ ჩვენ შევძლებთ და მაქსიმალურად ძლიერი შემადგენლობით შევხვდებით ევროპის ჩემპიონატს ვიქტორი განაგზობს ექიმებთან ასე ვთქვათ მეთვალყურების ქვეშ არის ნუ რა ვიცი ნახოთ რაც შეეხება ჩვენ მოსამზადებელს იცით რომ ნაკრები 13-ში შეიკრიბება უკვე თბილისში სამდღიანი სამედიცინო შემოწმებები რაღაც კონკრეტული ვარჯიშები და შემდეგ უკვე 16-ში გავამგზავრებით სლოვენიაში სადაც უკვე ბოლო წლების განმავლობაში მემზადებით საკმაოდ კარგი პირობები გვაქვს იმისთვის რომ მაქსიმალურად ასე ვთქვათ ის კონკრეტული დავალებები შევასრულოთ რაც ამ მომენტისთვის იქნება საჭირო ამის შემდეგ ჩვენ ასევე სლოვენიაში დაგეგმილი გვაქვს ერთი ამხანაგური თამაში უნგრეთის ნაკრებთან ამის შემდეგ მემგზავრებით კლაიპედში ლიტვაში სადაც იქაც მოგვიწევს ასე ვთქვათ ტესტ მატჩების ჩატარება და შემდეგ უკვე ალბათ ყველასთვის სასიხარულო თბილისში ჩავდივართ კი მერის თასი რომელიც გადაწყვეტილია რომ იქნება სამგუნდიანი ჩეხეთის ნაკრები თანხმობა მიღებული ამის შესახებ და ალბათ სავარაუდოდ იქნება კიდევ ერთი მაროკოს ნაკრები რომელიც ჩამოვა და ჩვენს გვექნება ჩვენი ხური საშუალება რომ რაღაც საკმაოდ ბევრი ამხანაგური თამაშია და ესეც კარგია იგივე ტრამვირებული კალათბურთელების რომ ის ფორმა აღიდგინოთ შეთამაშების თვალსაზრისით აღდგეს სიტუაცია უფრო კარგად კი ბატონო ასევე თბილისიდან უკვე შემდეგ გავემგზავრებით საბერძნეთში ასევე ძალიან საინტერესო ტურნირი კი ძალიან საინტერესო ტურნირი სადაც მასპინძელ ბერძნებთან ერთად სერბეთის და იტალიის ძალიან სერიოზული მეტოქეების წინა კი და ნუ რა თქმა უნდა ალბათ ამაზე უკეთეს თამაშებს და ამაზე უკეთეს მოსამზადებელს ვერც ვინატრებდით და 31-ში უკვე ისეთ რომ ისრაელში ევროპის ჩემპიონატი სადაც ძალიან საინტერესო თამაშები გველის კოტე, უშუალოდ ევრობასკეტზე რა იქნება ჩვენი ნაკრების პროგრამა მინიმუმი და პროგრამა მაქსიმუმი, რას უმიზნებს საქართველოს ნაკრები? ნუ ახლა ზედმეტი ხმამაღალი ნათქმების გარეშე ალბათ ჩვენი მაქსიმუმი ამ ეტაპზე სწორედ ჯგუფიდან გასვლა იქნება. ჩვენ ვიბრძოლებთ პირველ რიგში ჩვენი მიზანი და მთელი კონცენტრაცია სწორედ ამისკენ არის. ჯერ ნაკრებს მომზადება არ დაუწყია, მე ძალიან დიდი პირველი კენჭისყრის შემდეგ როცა კითხულობდნენ რამდენად ძლიერი ჯგუფში მოვხვდით რა. ხო, ეს უნდა მეკითხა შემდეგ შეკვა სწორედ ეს ხო და მეტოქეებზეც რომ ვისაუბროთ საინტერესო იქნება. კი ბატონო, მე ყოველთვის ასე ვთქვათ თავს ვიკავებდი და ერთ რამეს ვიძახდი რომ ყველაზე მნიშვნელოვანი და მთავარი არის რომ
საქართველოს ნაკრები შეიკრიბოს უძლიერეს შემადგენლობით. თუ რა შეუძლია ეროვნულ ნაკრებს, როდესაც ის არის სრული შემადგენლობით, ეს ბოლო წლებში არაერთხელ დაუმტკიცებია ჩვენ გუნდს. ჩვენ ყავს ძალიან გამოცდილი, უკვე ძალიან გამოცდილი ნაკრები, რომელიც არაერთი წელია სხვადასხვა დონეზე, იგი ეს იქნება საკვალიფიკაციო თუ უშუალოდ ევროპის ჩემპიონატის ეს ასე ვთქვათ, ევროპის ჩემპიონატის გამოცდილება საკმარისად გვაქვს და მე ჩემი აზრით ეხლა საუკეთესო ნაკრები ყავს, რაც ყოლია ამ ბოლო წლებშიც კი, ვინაიდან იგივე ეხლა შენგელიაც ფორმის პიკშია, ეხლა ფაჩულია საერთოდ NBA-ის ჩემპიონი, განსხვავებული სტატუსის შერმადინი არ უნდა დაგვაუწყოს, რომელიც საოცარ ძალიან კი, შერმადინისაც კარგი სეზონი ჰქონდა, იგივე შერმადინი ვახსენეთ და თქვენის ნებართვით ვისარგებლებ და მიულოცა ვიცით რომ გუშინ შერმადის ორი ტყუპის წალი გოგონა შეეძინა. ჩვენც ვერთებით უერთებით ამ შენაძენს ბედნიერებას უსურვებთ. რა თქმა უნდა, უძლიერესი გუნდი შეიკრიბება ძალიან წარმატებული სეზონის შემდეგ, ძალიან დიდია ეხლა ვიქტორ სანიკიძეს დაველოდოთ ამ ამბავს, როგორ გადაწყდება ვიქტორის ამბავი, თუ ვიქტორის ნაკრებთან ერთად იქნება, რა თქმა უნდა, მანუჩარის და ვიქტორის და ეს ძირითადი ბირთვი, ვინც ჩვენ ვახსენეთ უკვე, ძალიან მნიშვნელოვანი იქნება თითოეული მოთამაშე. ხო, შემდეგი შეკითხვაც ამის გაგრძელება იყოს, მანუჩარ, თქვენთანაც იგივე კოტი საინტერესოა. მეტოქეებზეც რომ თქვათ, რამდენიმე სიტყვა საკმაოდ ცივი ჯგუფი არის, საინტერესო, ყველას ექნება ალბათ გასვლის შანსი, 4 გუნდი გადის 6-დან და უკვე გარკვეული გამოცდილებას დაგვიგროვდა, ესეც კარგია, ვინაიდან ლიტვის ნაკრების წინააღმდეგ მოგვიწია წინა ევრობასკეტზე თამაში, ყველას კარგად გვახსოვს, ძალიან დრამატული შეხვედრა. ეს იყო, არ ვიცი, ესე არ მინერვიული ალბათ ცხოვრებაში არასდროს, როგორც იმ შეხვედრაში. იგივე იტალიასთანაც რამდენიმე ამხანაგური ვითამაშეთ უკვე, ვიცით როგორი გუნდია და აპირებენ რომ უძლიერეს შემადგენლობით ჩამოვიდნენ ევრობასკეტზე, მოსაგებად არიან განწყობილები. სხვა პრინციპში ხა გერმანიის ნაკრებიც არ არის ხელწამოსაკრავი, მეტოქეში როდერი ყავთ ეს ძალიან კარგი გამთამაშებელი, რომელიც NBA-ში თამაშობს. მასპინძელი ისრაელის ნაკრები, მასპინძელი არის და ყველა ვარიანტი უკვე სახიფათოა და უკრაინა, რომელიც შედარებით ალბათ მაინც ყველა სუსტი გუნდი არის. აი ამ რომელსაც დასაკარგი არაფერი არ ექნება, მე მგონია და მაინც თავის ესდება რომ თავისი მაქსიმუმი გააკეთოს ზეწოლის გარეშე რა. დიახ, აი მეტოქეებზე რომ ისაუბროთ და ვინ არის თქვა ფავორიტი ჯგუფის როგორ ფიქრობთ და რომელი ადგილიდან გასვლა იქნება თქვა კარგი და რას უნდა უმიზნებდეთ ასე ვთქვა ამ ჯგუფში. რა თქმა უნდა რთულია ეხა ესე ჯერ საუბარი, მაგრამ მაინც. რა შეიძლება რა თქმა უნდა უმაღლესი მიზნებისთვის იცით რომ ძალიან მნიშვნელოვანია თუ რომელ ადგილს დავიკავებთ ჯგუფში. სპასი გვახსოვს წინა ევრობასკეტიდან. რომ ვერ ჩაგეგდო მანუჩარი ეს ბურთი ამაზე არ გიფიქრია უცე. არა, გააფუჭებდი. მე ვიფიქრე რატო არ ჩავტენებ. ცუდი ფიქრები არ მომდის. ან ვაგდებ ამ ტენი. კი ბატონო, აგერ ლიტვის თამაშის კადრებს უყურებთ ახლა და სწორედ გახსნით იმ მაჩი ლიტვის წინააღმდეგ ვიწევს. კალენდარი გვაქვს სხვა შორის ძალიან კარგი. პირველი თამაში თუ მოვიგეთ, აი ეს იქნება უნიშნელოვანი პირველი თამაში. ეს ისტორიას ასე ვთქვათ, განუცდელებას პირველ თამაშს, რა ვიცი, საკმაოდ კარგად ვატარებთ ხოლმე და მერე გვაქვს გერმანია, უკრაინა, ისრაელი და პირველი თამაშისთვის და კარგად გამოგდის ძირითადად. რა ნახოთ ახლა როგორ დაალაგდება მაგრამ. კოტი, შემდეგი შეკითხვა შემადგენლობასთან დაკავშირებით მექნება, გაფრთხილებული შემადგენლობა დასახელდა, არის ბევრი ახალი სახე და საინტერესოა ევრობასკეტზე უკვე მიეცემათ თუ არა შანსი ახალ კალბურთელებს თუ ძირითადად მაინც აი ძველ ბირთვზე გაკეთება აქცენტი არის. ნადრევად მიმაჩნია ხა ამ თემაზე საუბარი, კიდევ ერთხელ ვიძახი გუნჯერ ვარჯიშს არ დაუწყია, ჩვენ ევრობასკეტამდე ძალიან ბევრი ამხანაგური თამაშები გვაქვს, ტესტ მაჩები გვაქვს, სადაც ალბათ მათ ნამდვილად მიეცემათ საშუალება იმისა, რომ თავისი წუთები მოიპოვონ მოედანზე და თავისი ასე ვთქვათ დაიგმოს სწორი ასე ვთქვათ გეგმა და ტაქტიკა თუ როგორ უნდა ითამაშოს. ახლა ევრობასკეტის სულ სხვა არის, განსხვავებულია საკვალიფიკაციო ეტაპიდან, იცით რომ საკვალიფიკაციოში დაახლოებით 3 დღეში ერთხელ გვიწევს თამაში. აქ კი უკვე მიჯრით რამოდენიმე თამაში გვაქვს. კარგია რომ ეს ორი დასვენების დღე გვაქვს, მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ფიზიკური დატვირთვა ძალიან დიდი იქნება შესაბამისად. როტაციაც შესაძლებელია რომ დაგვჭირდება როტაცია და ყველა მოთამაშე, რა თქმა უნდა, თავისი წუთი რომელსაც მიეცემა, ყველა მაქსიმალურად უნდა გაიღოს და დაეხმაროს გუნდს გამარჯვებისთვის. მამთო, შემდეგი შეკითხვა თქვენთან მექნება, სამწუხაროდ ხარას ტრავმა მიიღეთ, ძალიან სერიოზული. იმის მერე უკლუბოდ ხართ, ამ ხრივ თუ არის თქვა რამე თუ გაქვთ ნაფიქრი, სად გააგრძელებთ კარიერას, რამე შემოთავაზება თუა და ეს უთამაშებლობა რამდენად იქნება პრობლემა, როგორ ფიქრობ? შენთვის და მოასწრებ თუ არა, ასე თქვა აი ამ უთამაშებლობის აღდგენას აი ამ პერიოდში რაც არის დარჩენილი. ჯერჯერობით გუნდზე ნამდვილად არ ვჩქარობ მე რაღაც გადაწყვეტილების მიღებას იქიდან გამომდინარე რომ მინდა ჩემ თავში ვიყო დარწმუნებული ჯანმრთელობის ხრივ რამდენად მზად ვარ და რა დონისთვის შემიძლია რომ თქვა ვიფიქრო საჩემელია თამაშის გაგრძელება რა თქვა ევროლიგის დონის თუ ჩემპიონთა ლიგის და ესე ვთქვა არ ვჩქარობ მაგ გადაწყვეტილების მიღებას ვცდილობ რომ ნაკრებს დაველოდო აღვიდგინო ფორმა მაქსიმალურად ვეცადო რომ დავრწმუნდე ჩემ თავში და ამისთვის ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ის ამხანაგური თამაშები რომლებიც გვექნება ნაკრებს ის ბევრი თამაში
და ჩემი აზრით რთული ნამდვილად არ იქნება ფორმის დაბრუნება, იქიდან გამომდინარე, რომ დიდი ხანია უკვე ინდივიდუალადაც ვარჯიშობ, რამოდენიმე ბიჭთან ერთადაც ვარჯიშობ, მწვრთნელების მეთვალყურეობის ქვეშ და იმ გამოცდილების ხარჯზე, ახლა ცუდად რო არ გამომივიდეს ნათქვამი, რატომღაც მჯერა, რომ სათამაშო სიტუაციებში გადაწყვეტილების მიღება არ გამიჭირდება და იმედია, რომ ეს ამხანაგური თამაშების დამეხმარება მაგ ფორმის აღდგენაში. დაცვაშიც რა თქმა უნდა, შენი თამაში ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ხა ნაკრებისთვის როგორც წესი, როგორც ყოველთვის. ერთ-ერთი საუკეთესო ხარ ხომ ამ კომპონენტში და ესეც ძალიან მნიშვნელოვანია. ხა იგივე თუნდაც ზუროსზე, რაც ვაკვირდები, მე პირველ რიგში იმას ხედავ, რომ დაცვაზე განსაკუთრებულად აქცენტს აკეთებს, ამაზე ფიქრობს ბევრს, გეგმავს სტრატეგიებს და კოტი აი შემდეგში საერთოდ მექნება აი შემოდგენობის თვალსაზრისით და სტილის თვალსაზრისით, თუ არის ნაფიქრი თქვა ხუთეულზე თუნდაც როტაციაზე, იმიტომ რომ ხა უკან ფაქტია, რომ ზუროსი რაც არის თავარი მწვრთნელი, ოპტიმალური შემოდგენობით ნაკრები არ შეკრებილა, დიქსონის ძალიან კარგი ლეგიონერია, ყავს ცინცაძე, ყავს მარკოიშვილი, ასევე სერიოზული დილემის წინაშეა ალბათ მწვრთნელი ვინაიდან შერმადინს ჰქონდა ძალიან კარგი სეზონი და ზაზასთან ერთად ინტეგრაცია არის თუ არა შესაძლებელი რომ მოხდეს პარკეტზე გიორგი შერმადინის, აი ეს ვარიანტები რამდენად არის და რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჯერ რა თქმა უნდა რაღაც კონკრეტულ ხუთეულზე საუბარი ადრევია, ხა ბოლო წლების განმავლობაში დიდად არ იცვლებოდა ხოლმე ხუთეულები, მაგრამ ну ეხა ილია ზუროსის მეორე წელი იქნება უკვე ეროვნულ ნაკრებში შესაბამისად ალბათ უნდა ველოდოთ რაღაც სიახლეებს უნდა ველოდოთ იქიდან გამომდინარე რომ ყავს ჯგუფში საკმაოდ მრავალფეროვანი მოწინააღმდეგეები მე გულისხმობ იმას რომ ეხა სხვადასხვა სტრატეგიით თამაშობენ ისინი და შესაბამისად ჩვენც უნდა მოუძებნოთ ამას ყველაფერს გასაღები შესაბამისად არ გააჩინა ვიწინააღმდეგი თამაში რა თქმა უნდა ну ეხა თქვენ კიდევ ერთხელ აღნიშნოთ რომ ხა ზაზაფაჩულიას განსაკუთრებულად კარგი სეზონი გიორგი შერმანდინის განსაკუთრებულად კარგი სეზონი წარმატებული ესპანეთში შესაბამისად ეს ორი ძალა გამოსაყენებელია და უნდა გამოვიდეს ორი ცენტრი არის შესაძლებელია რომელიც ასევე ძალიან კარგი სეზონი ჩაატარა და დანარჩენი ბიჭები ყველა რომლებმაც მე მჯერა რომ ისინი მაქსიმალურად მზად იქნებიან რომ თავისი წვრილი შეიტანონ ჩვენი გუნდის წინსვლაში და რაც ყველაზე მთავარია მე მგონი თვითონ როტაცია გვაძლევს იმის საშუალებას რომ შეიცვალოს ხუთეულიც და დროც გადანაწილდეს თითოეულ მოთამაშეზე კოტე, თუ კი მოხდა ასე, ცუდი იქნება ეს რა თქმა უნდა და ვერ მომჯობინდა ვიქტორ სანიკიძე, ამ შემთხვევაში როგორ ხუთეულს მიანიჭებენ უპირატესობას, იგივე იქნება დაბალი ხუთეული მოედანზე თუ უფრო შერმადინი და ფაჩულია იქნებიან, უკვე თქვით ამაზე ბევრჯერ რომ კარგი სეზონი ჰქონდა ფაციასაც ასე. კი ბატონო, ნუ ახლა არ გავასწროთ მოვლენებს ვიქტორ სანიკიძეს გარეშე ძალიან არ მინდა რომ წარმოვიდგინოთ ჩვენი გუნდი, მაგრამ თუ ესე მოგვიწია, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ ვიტყვი, დიდი მნიშვნელობა ექნება პირველ რიგში ვისვე თამაშებით, ვინ იქნება ჩვენი მოწინააღმდეგე, ახლა ვიქტორ სანიკიძე რამხელა სამუშაოს ასრულებდა მოედანზე, ყველამ კარგად ფარზე იგივე და დაცვაში. შესაბამისად, ამის შევსება დაგჭირდება და ყველა მოთამაშე, ვინც მზად იქნება ამისთვის, რა თქმა უნდა, მას უნდა მიეცეს სათამაშო დრო. და ბოლო შეკითხვას დააგისმენთ ორივე, საერთოდ ჩვენ ხედავთ ხა ზაზაფაჩულიას მომენტებს ძალიან სანახაობრივს და აი ამაზე მინდა კითხოთ, კოტი თქვენთან იმყოფებოდით სან-ფრანცისკოში, ესეც ზაზა გახდა ჩემპიონი და ეს მართლაც ისტორიული წარმატება მთლიანად ქართული კალათბურთისთვის. რამდენად მნიშვნელოვანი ფაქტორი იქნება ის თუნდაც ფსიქოლოგიური თვალსაზრისით ჩვენი ნაკრებისთვის და იგივე სხვა გუნდების წინააღმდეგ, რომ NBA-ის ჩემპიონი გვეყოლება, გუნდის კაპიტანი NBA-ის ჩემპიონი გვეყოლება ნაკრებში და ეს სტატუსი ალბათ რაღაცას ნიშნავს ფსიქოლოგიურ თვალსაზრისით. აი ამაზე რა სიტყვით? რა ვიცი, მანუჩარ თუ გინდა შენ თქვი თუ გინდა არა ეს ყველას თავისი აზრი გააჩნია მაგრამ მე არ მინდა რომ ეს ზაზას ზეწოლა გავაკეთო და რაღაც ზედმეტი მოვთხოვოთ ისედაც იმხელა ძალაა ჩვენთვის აი იმდენ კარგს აკეთებს რომ ევროპის ჩემპიონობას ნამდვილად ვერ მოვთხოვოთ მარტო ზაზას რა და რაც შეეხება თვითონ გუნდს არ ამგონია იმაზე მეტი ნდობა შეგვიძლია გამოვხატოთ როგორც დღემდე ვენდობოდით და ვცდილობდით ყველაფერი მისი დახმარებით, მისი ჩართულობით ყოფილიყო, ანუ გამოგვეყენებინა მაქსიმალურად მისი სიძლიერე. ალბათ მოწინააღმდეგე უფრო დაფრთხება და უფრო მეტ საშიშროებას იგრძნობს და ხელი ანუ შეეშლებათ ესე რომ ვთქვათ, თავიანთი მიზნის მიღწევაში და ჩვენც რა თქმა უნდა უფრო თავდაჯერებულები ვიქნებით, იმიტომ რომ თუ დააკვირდით ზაზას ბოლო წლებში უფრო განსხვავებულ კალათბურთს თამაშობს, ისევე როგორც ხვები და ძალიან კარგ პასებს რა თქმა უნდა აკეთებს და ძალიან კარგად იყენებს თავის პოზიციას, როცა ორი ან სამი კაცი გადადის მასზე რა და ისი ბლოკებიც ალბათ თან გამოგადგებას თავად ჩემპიონობიდან გამოსწორებული მანუჩარისის კაი პასები ბლოკები და თუ ჩემგან დაეხმარებინან ჩათვალე რომ მეც კარაქიანი პური დამჭება ხელში ესე ვთქვა.
ძალიან კარგი კოტე შეიძლება სიტყვი და შემდეგ კი, რა თქმა უნდა, ბევრს ვერ დავამატებ, ეხლა ბოლო წლების განმავლობაში ზაზა ჩვენი გუნდის ლიდერი იყო, გუნდის კაპიტანი იყო ყოველთვის, ეხლა ალბათ ნებისმიერი მეტოქი, რომელიც ემზადება საქართველოს ნაკრების წინააღმდეგ სათამაშოდ, პირველ რიგში სწორედ ზაზა ფაჩულიას განიხილავენ, ასე ვთქვათ, უმნიშვნელოვანესად, მაგრამ ეს ჩვენთვისაც კარგად მუშაობდა, იგივე რაც მანუჩარმა ახსენა, რომ ეხლა მანუჩარისგან თუ ვინმე გაბედავს და ჩაიწევა და ზაზას დაეხმარება, მე დარწმუნებული ვარ, რომ აუცილებლად ჩვენი მოწინააღმდეგე ამისთვის დაისჯება და შესაბამისად ეს ყველაფერი საჩვენოდ იქნება არ გველის იოლი ევროპის ჩემპიონატი, მაგრამ ეს თაობა ძალიან დიდი ხანი ერთად მოდის, როგორც ვთქვი, ძალიან მე ვფიქრობ, რომ უკვე საკმაოდ გამოცდილებით სავართ და შესაბამისად ეს ყველაფერი ალბათ უნდა გამოვიყენოთ საჩვენოდ. ძალიან კარგი წარმატებებს გისურვებთ, რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატზე, მანამდე მოსამზადებელ პროცესში და პირველ რიგში მამჩა შენ სარეაბილიტაციო თვალსაზრისით. ნუ ფაჩულიაზე იმას დავამატებ, რომ პირველივე შეხვედრაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იქნება ზაზას თამაში, იმიტომ რომ ლიტვის ნაკრების წინააღმდეგ ჩვენ გვახსოვს იგივე ხე წინა ევრობასკეტზე ვალანჩუნასი პრაქტიკულად გააქრო პარკეტიდან და თუ ლიტვის ნაკრები ხა ამ ფორმაციის ლიტვის ნაკრებს განვიხილავთ, სწორედ ვალანჩუნასი არის თავარი ფიგურა იმ გუნდში და პირველივე შეხვედრაში ზაზას ფაქტორი იქნება ალბათ გადამწყვეტი და ნახოთ, მე ძალიან მეიმედება და რატომაც გონია, რომ ეს ევრობასკეტი ჩვენთვის იქნება ძალიან წარმატებული. მე კიდე მგონია, რომ სხვა დარჩენების ფაქტორი იქნება გადამწყვეტი, იმიტომ რომ ზაზა თავისას ითამაშებს და თავარია ჩვენ მხარია ალბათ უყველამ რა. აი ეგ იქნება ყველაზე მნიშვნელოვანი, მე თუ მკითხავ. დიახ, ძალიან დიდი მადლობა კიდევ ერთხელ.